ნიჭიერის გენერალური სპონსორია Liberty ბანკის სადეპოზიტო სერტიფიკატი. მაღალი 18%-მდე სარგებელი ლარში. დღე დასასრულისკენ მიდის. დღევანდელი ქასტინგის ბოლო მონაწილე რუსთაველი გოჩა ჭაბუკაიძეა. მე ვარ გოჩა ჭაბუკაიძე, 47 წლის. მე მყავს მეუღლე და ორი შვილი. თამარი უფროსია და გათხოვილია საფრანგეთში. ჩემი შვილი რო ამ ხელა მანძილზეა წასული, მე იმის სიახლოვე მენატრება და მინდა რომ რაღაცნაირად მივაწვდინო ჩემი ხმა. უკვე სცენიდან. მოგესალმებით ბატონო გოჩა. გამარჯობათ. მარტო ხართ აქ მოსული თუ გყავთ გულშემატკივრები? მარტო ვარ სამწუხაროდ. დღეს ნიჭიერში უნდა ვიმღერო. კარგით, გისმენთ. Over mine. Yes, I'm my father's son. I live my life just like my father's done. It took me why every time I try to tell you it's goodbye, I can feel you back up in my heart. I know what you say, I'm tired of saying. Can't open my, yes, I'm my father's son. I live my life just like my father's ეხლა ალბათ თვალწრევლიანი შვილი უყურებს საფრანგეთიდან, რა მაგარი კადრია. If he talk to me one day, that somebody help me, I'll be changed. Well, I believe it, no way. Made up my mind and never fall away. Hello for mine. Yes, I'm my father's son. Yes, I will cry to if my father's son. Heart over my eyes and my father's son. ბრავო! დიდი მადლობა. აი თავს ხრი, აი ესე, აი. ვინც ეს გაიხარა. დიდი მადლობა. იცით რა მომწონს ამ პროექტში მთლიანად? ძალიან ხშირად ხვდები ესეთ ადამიანურ ძალისხმევას და ადამიანის ნების ყოფის გამარჯვებას საკუთარ თავზე, რომ აი რაც დღეს მოხდა მაგალითად. დიდი მადლობა. ბატონო გოჩა. სიმღერა რა თქმა უნდა შთამბეჭდავია, მაგრამ არ დაგიმალავთ, ეს გარდასახვა თქვენი კიდევ უფრო შთამბეჭდავია, იმიტომ რომ აი ტყავიდან გამოხვედით და მეორე ტყავში შეხვედით. აი ორი სხვადასხვა ადამიანი, ერთმა დაიწყო, მეორემ გააგრძელა და ისევ პირველი დაგვიბრუნდა თქვენი სახით. აი ეს არის წარმოუდგენელი, ეს არის ალბათ ის, რასაც ქვია არტისტიზმი, რომ ადამიანი სცენაზე გახდა სხვა. დიდი მადლობა. შემოგხედავთ კაცი და სასულიერო სემინარიის პედაგოგს გევხართ. და ისე მღერით გეგონება რაღაცა როკ ვარსკვლავი იყოთ. ეს ისეთი შეუსაბამობაა. თქვენი გარეგნობა და ეს სიმღერა რომ პირდაპირ საოცრებაა. მე დაგიცნობ. აა. ეს ენერგეტიკა მოდის თქვენგან. დიდი მადლობა. ცეცხლ. ბატონო გოჩა, აი არ ვიცი როგორ გამოვხატო ის ჩემი ემოცია, რაც მიმოიტანა თქვენმა სიმღერამ. მადლობა. მინდა რომ მე თქვენ გნახოთ შემდეგ მეორე ტურშიც და ამიტომ მე თქვენ გეუბნებით კის. უღრმესი მეც გეუბნებით კის. მადლობა. მეც გეუბნებით კის, რა თქმა უნდა. უღრმესი ბატონო გოჩა, ოთხი კი და გელოდებით შემდეგ ტურში. 4 კი, აბა რა, აბა რა. როგორ მე სიმადლობა. ჩვენაირ ყავს აი ესე ავსახლეთ, იმიტომ რომ მე ძალიან დიდ პატივს მე ძალიან შთაბეჭდილების ქვეშ ვარ და გელოდებით შემდეგ ტურში რა თქმა უნდა. აუცილებლად. ძალიან გვიხარია რომ გელოდებით. აბა დაგემშვიდობებით. თქვენ გენაცვალებთ. დიდი მადლობა. ნახვამდის. ძალიან უცნაური პერფორმანსი იყო. როგორი ნერვი ქონდა ნამდვილი, არა სიაბანდი. რო არ შეგეხედა გეგონება რომ აი კვდება სცენაზე ტიპი ისე მაგარი. ხო, ტემბრიც კარგი ძალიან. არ გავდა სემინარის რეკლამას. მე დავითნე ვარო, მოარ. ასეთი მოულოდნელი გარდასახვა გვაჩვენა ბატონმა გოჩამ და ასე ემოციურად დასრულდა ნიჭიერის მესამე გაზრდა.